სტრუქტურულ ფუნქციური ცვლილებები და საკადრო გადაადგილებები მთავრობაში პრემიერის საგანგებო ბრიფინგი. პირველი სამუშაო დღე დედაქალაქის მერის რანგში კახი კალაძე უფლებამოსილების განხორციელებას ოფიციალურად შეუდგა. თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტური ცესკო წინასწარ შედეგებს აქვეყნებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მომბეს 12 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. მთავრობაში სტრუქტურულ ფუნქციური ცვლილებები და მასთან დაკავშირებული საკადრო გადაადგილებები განხორციელდა გაერთიანებული სამინისტროები, ახალი უწყებები და ორი ახალი მინისტრი კვირიკაშვილის კაბინეტში. მიშა ფეიქრიშვილი ესწრებოდა პრემიერის საგანგებო ბრიფინგს და ახლა ის პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. მიშა, დეტალურად რომ მოგვიყვე ცვლილებების ახალი ტალღის შესახებ, რას გულისხმობს წარმოდგენილი ცვლილებათა პაკეტი? წარმოდგენილი ცვლილებების შესაბამისად 18 სამინისტროს თავდაპირველად ინფორმაცია იმის შესახებ, რომელი მინისტრი, რომელ თანამდებობას დაიკავებს და როგორია კვირიკაშვილის გადაწყვეტილება საკადრო გადაადგილებებთან დაკავშირებით. Ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას, რომ მინისტრთა არსებულ კაბინეტს გამოემშვიდობა მხოლოდ ორი მინისტრი, ეს არის შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი მღებრიშვილი და განათლების და მეცნიერების მინისტრი ალექსანდრე ჯეჯელავა, რაც ეხება სწორედ საკადრო გადაადგილებებს, პრემიერ-მინისტრმა დღეს საზოგადოებას გააცნო ის ცვლილებები, რომელსაც უახლოეს მომავალში მთავრობა განახორციელებს. შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობას ეკონომიკის მოქმედი მინისტრი გიორგი გახარია დაიკავებს, რაც ეხება გიორგი მღებრიშვილს, ის საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრს ჩაუდგება სათავეში. ეკონომიკის მინისტრის თანამდებობას დაიკავებს დიმიტრი ქუმსიშვილი, რომელიც ასევე იქნება პირველი ვიცე-პრემიერი, შესაბამისად ის უხელმძღვანელებს მთავრობის ეკონომიკურ გუნდს. კიდევ ერთი საკადრო ცვლილება შეეხება ფინანსთა სამინისტროს, როგორც დღეს პრემიერმა განაცხადა, აღნიშნულ თანამდებობას დაიკავებს მამუკა ბახტაძე, რომელიც ამ დროისთვის რკინიგზის დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. განათლების მინისტრის თანამდებობას ალექსანდრე ჯეჯელავას ნაცვლად დაიკავებს მიხეილ ჩხენკელი, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორია. გარემოს და სოფლის მეურნეობის სამინისტროები გაერთიანდება და აღნიშნულ სამინისტროს სათავეში ჩაუდგება სოფლის მეურნეობის მოქმედი მინისტრი ლევან დავითაშვილი. აღნიშნული საკადრო გადაადგილებები მოიცავს და შესაბამისად ეს ცვლილებები გულისხმობს იმას, რომ უახლოეს მომავალში ათეულობით კანონში უნდა შევიდეს ცვლილება, მანამდე კი შესაბამისი საკადრო გადაწყვეტილებების მიღებას და განხორციელებას მთავრობის მეთაური ვერ შეძლებს, მხოლოდ ორი მინისტრის დანიშვნის პრეროგატივა აქვს ამ დროისთვის პრემიერ-მინისტრს, ეს არის შინაგან საქმეთა მინისტრი და ფინანსთა მინისტრი, შესაბამისად უახლოეს დღეებში სწორედ ამ ორი მინისტრის წარდგენას უნდა ველოდოთ. როგორც აღინიშნა, გარდა საკადრო გადაადგილებებისა, პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით მთავრობაში განხორციელდა სტრუქტურული ცვლილებები. გიორგი კვირიკაშვილმა დღეს დეტალურად ახსნა იმის შესახებ, თუ რომელ სამინისტროს დაექვემდებარება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს უერთდება ენერგეტიკის სამინისტრო და გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ბუნებრივი რესურსების მართვის კომპონენტი. შინაგან საქმეთა სამინისტროში დღეს მოქმედი საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოსა და სახელმწიფო უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს შერწყმისა და რეორგანიზაციის შედეგად იქმნება საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრი. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს უერთდება სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ახალგაზრდობის საქმეთა მართვის კომპონენტი. კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს უერთდება სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს სპორტის კომპონენტი. გარემოს დაცვის სამინისტროს უერთდება სოფლის მეურნეობის სამინისტრო. საგარეო საქმეთა სამინისტროს უერთდება სახელმწიფო მინისტრის აპარატი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს უერთდება საგარეო დაზვერვის სამსახური. პრემიერ-მინისტრმა დღეს გამართულ სპეციალურ ბრიფინგზე ასევე ისაუბრა სტრუქტურული ცვლილებების მიზეზებზე, როგორც გიორგი კვირიკაშვილი აღნიშნავს, პირველ რიგში ეს ემსახურება ადმინისტრაციული რესურსის მაქსიმალურად შემცირებას, მთავრობის მეტმობილობას და შესაბამისად უფრო მთავრობის ეფექტიანობის გაზრდას. გარდა ამისა, პრემიერ-მინისტრი აღნიშნავს, რომ ყველა სამინისტრო, რომელიც უახლოეს პერიოდში გაერთიანდება, ორიენტირებული იქნება სწორედ პრობლემების გადაჭრაზე და რაც შეიძლება ეფექტიან მუშაობაზე. პოლიციის პრეზიდენტის რკინიგზის თანამედროვე სახელმწიფოს შექმნის გზაზე დადგა ეტაპი, რომ ცვლილებები შეეხოს მმართველობის სტრუქტურებს, რათა კიდევ უფრო მეტად მოქნილი სახელმწიფო აპარატი ჩამოყალიბდეს. მოხდეს მაქსიმალური ოპტიმიზაცია, უფრო ეფექტური გახდეს მართვა და შემცირდეს ბიუროკრატია.
სწორედ ესაა დაგეგმილი ცვლილებების არსი. დარწმუნებული ვარ, რეფორმები და ცვლილებები ძალიან პოზიტიურ გავლენას მოახდენს ჩვენი ქვეყნის წინსვლასა და განვითარებაზე. რაც ეხება დაგეგმილ პროცედურებს, სულ ცოტა ხნის წინ მთავრობის ადმინისტრაციაში განცხადება გააკეთა მთავრობის საპარლამენტო მდივანმა შალვა თადუმაძემ, როგორც ის აღნიშნავს, უახლოეს მთავრობის სტომაზე და ეს მოხდება სავარაუდოდ მიმდინარე კვირის ხუთშაბათს. მთავრობა მიიღებს გადაწყვეტილებას სტრუქტურული ცვლილებების შესახებ, რის შემდეგაც ის სპეციალური ინიციატივით მიმართავს საქართველოს პარლამენტს. პარლამენტს მოუწევს, როგორც აღნიშნეთ, ათეულობით კანონში ცვლილებების შეტანა, რაც სწორედ მთავრობის სტრუქტურულ ცვლილებებს ემსახურება, რის შემდეგაც სავარაუდოდ ორ კვირაში დაიწყება სწორედ საკანონმდებლო ცვლილებებზე მუშაობა და ასევე რაც შეიძლება სწრაფად დაჩქარებულ რეჟიმში მოხდება მთავრობისთვის ნდობის გამოცხადების პროცესიც. შესაბამისად, უახლოეს პერიოდში უკვე უნდა ველოდეთ მთავრობის სამთავრობო პროგრამას პარლამენტში და უკვე როგორც აღნიშნეთ, სწორედ პარლამენტის გადაწყვეტილებაზე იქნება დამოკიდებული კვირიკაშვილის გადაწყვეტილებების საბოლოო აღსრულება. პირველ რიგში განხორციელდება ის ცვლილებები, საკადრო ცვლილებები, რომლებიც არ საჭიროებს საკანონმდებლო უზრუნველყოფას, ანუ ის სამინისტროები, რომლებიც შერწყმა გაერთიანებას არ საჭიროებს. მომზადებულია კანონპროექტები, რომლებიც უახლოეს მთავრობის ხდომაზე იქნება წარდგენილი და გაგზავნილი პარლამენტში განსახილველად. კანონპროექტის მიღების შემდეგ უკვე განხორციელდება შერწყმა გაერთიანების პროცედურა, რის შემდეგაც დაინიშნება მთავრობის ახალი შემადგენლობა და პრემიერ-მინისტრი მთავრობის ახალი შემადგენლობით პარლამენტში ნდობის განსახლებას შესაბამის საპარლამენტო მოსმენებში მიიღებს მონაწილეობას. ამის შემდეგ გაერთიანებული სამინისტროები გამოაცხადებენ კანონით დადგენილი წესით ოპტიმიზაცია რეორგანიზაციის პროცედურას. პრემიერ-მინისტრის დღეს გამართული სპეციალური განცხადების შემდეგ გიორგი კვირიკაშვილი უკვე გამართავს პირველ შეხვედრებს მინისტრობის კანდიდატებთან. ჩვენი ინფორმაციით, სულ რამდენიმე წუთში მთავრობის კანცელარიაში მოვლენ ფინანსთა და განათლების მინისტრების ახალი ხელმძღვანელობის კანდიდატები. შესაბამისად, გიორგი კვირიკაშვილი მათთან შეხვედრა და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, მიხეილ ჩხენკელი და მამუკა ბახტაძე პრემიერთან შეხვედრის შემდეგ განცხადების გაკეთებასაც გეკმავენ. მადლობთ მიშა, სამთავრობო ცვლილებების შესახებ მიშა ფეიქრიშვილი საუბრობდა მოამბის ეთერში. საკადრო და სტრუქტურული რეორგანიზაციის გამო ცვლილებების განხორციელება კანონმდებლობაშიც ხდება საჭირო. ასევე საქართველოს მთავრობას პარლამენტის მხრიდან ნდობის ხელახალი გამოცხადებაც სჭირდება. ნოდარ ჩაჩუა ჩაგვერთობა ახლა პირდაპირ ეთერში. ნოდარ, შენ ესაუბრე დეპუტატებს, რას ფიქრობენ ისინი და როგორია შემდგომი პროცედურები? დიახ, მარიამ, მთავრობის ადმინისტრაციიდან პოლიტიკური ვექტორი ახლა უკვე საკანონმდებლო ორგანოში გადმოინაცვლებს, სადაც მოვლენები რამდენიმე მიმართულებით განვითარდება. პირველი, რასაც დეპუტატებს საკმაოდ ხანგრძლივი და შრომატევადი სამუშაო მოუწევთ, ეს არის საკანონმდებლო ცვლილებები, ვინაიდან პრემიერის მიერ სულ ცოტა ხნის წინ დაანონსებული ინიციატივები ახლა უკვე კანონში უნდა აისახოს და მთავარი ცვლილება, რასაც დეპუტატები პირველ რიგში იმუშავებენ, ეს იქნება მთავრობის სტრუქტურისა და წესის შესახებ კანონი, თუმცა ამის გარდა ცვლილებები უნდა განხორციელდეს ყველა იმ კანონში, სადაც ნახსენებია ის სამინისტროები, რომელსაც სულ ცოტა ხნის წინ პრემიერის მიერ დაანონსებული სტრუქტურული ცვლილებები შეეხო. ამის შემდეგ კი, როცა უკვე საკანონმდებლო ორგანო დაასრულებს საკანონმდებლო ბაზასთან დაკავშირებით მუშაობას და შესაბამისობაში მოიყვანს უკვე საკანონმდებლო ბაზას იმ ინიციატივასთან, რომელიც პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა, უკვე მთავრობას მოუწევს წარდგეს პარლამენტის წინაშე განახლებული შემადგენლობით ბუნებრივია ნდობის მისაღებად და ასევე უნდა დამტკიცდეს მთავრობის სამთავრობო გეგმაც. ამის შემდეგ კი უკვე პარლამენტი მუშაობას ბიუჯეტთან დაკავშირებით გააგრძელებს, ვინაიდან ცნობილია, რომ ამ სტრუქტურულ ცვლილებებს, რომელიც განხორციელდა, მოყვება ბუნებრივია ცვლილებები მთავარ ფინანსურ დოკუმენტშიც უკვე კეთდება პირველი შეფასებები საკანონმდებლო ორგანოში. მმართველი გუნდის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს საზოგადოებისთვის უცხო არ უნდა ყოფილიყო, ვინაიდან ყველა წინასაარჩევნო დაპირება ქართული ოცნებისა ეხებოდა იმას, რომ მაქსიმალურად შემცირებული ბიუროკრატიით ეფექტური მთავრობა უნდა მიიღო საქართველოს მოსახლეობას და ამ ცვლილებებით სწორედ ამისკენ არის გადადგმული ნაბიჯი, რაც შეეხება ოპოზიციის წარმომადგენლები კი თავად ამ პროცესთან დაკავშირებით შეფასებებს ჯერჯერობით არ აკეთებენ, თუმცა აცხადებენ, რომ ის შეკითხვები და ასეთი მასშტაბური ცვლილებები, რომ არჩევნებამდე რამდენიმე დღის შემდეგ განხორციელებული, ბუნებრივია აჩენს შეკითხვებს იმასთან დაკავშირებით, რომ ის სტრუქტურა, ანუ მთავრობის ის შემადგენლობა, რომელიც აქამდე მოქმედებდა, ეფექტური არ იყო.
ეს ცვლილებები მე ვფიქრობ, რომ არათუ აუცილებელი იყო, არამედ მე მგონი საზოგადოებას გარკვეული მოლოდინიც ჰქონდა, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე საუბრობდით გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ძალიან კარგია და ძალიან მიხარია, რომ პრემიერ-მინისტრმა ძალიან გააქტიურა ეს პროცესი და ფაქტობრივად მომავალი წლის დასაწყისისთვის მთავრობა უკვე ახალი სტრუქტურით შეუდგება მუშაობას და ეს ცვლილებები არის აუცილებელი იმისთვის, რომ საქმიანობა მთავრობის იყოს ბევრად უფრო ეფექტური, უკეთ კოორდინირებული და იყოს მინიმალური რესურსების გამოყენების ხარჯზე. მასშტაბური ცვლილებები, როგორც სტრუქტურული, ასევე საკადრო, აჩვენებს იმას, რომ თვითონ მთავრობა და ხელისუფლების გუნდი არ არის კმაყოფილი საკუთარი მუშაობით და ეს ძალიან უცნაურია, როდესაც ადგილობრივი არჩევნები სულ რამდენიმე კვირის წინ ჩატარდა და თუ ასე ვთქვათ, დაუჯერებთ ოფიციალურ შედეგებს ამ არჩევნების წესით, მმართველ გუნდს უნდა მიიღოს საკმაოდ პოზიტიური შეფასება მათი საქმიანობის. ამიტომ ჩემთვის პირველ რიგში ეს ცვლილებები იმისი სიგნალია, რომ რეალურად მმართველმა გუნდმა დაინახა სწორედ ამ არჩევნებზე, რომ მათ საზოგადოებაში რეალურად არ აქვთ ის მხარდაჭერა, რომელიც ესაჭიროებათ ქვეყნის სამართავად. პრემიერ-მინისტრის მიერ დაანონსებული სტრუქტურული ცვლილებების საკანონმდებლო ინიციატივაც და პარლამენტს რამდენიმე დღეში გადმოეგზავნება და ამის შემდეგ დაიწყება უკვე საკანონმდებლო ორგანოში მუშაობა და სავარაუდოდ ამ საკანონმდებლო ბაზაზე მუშაობას პარლამენტი დაახლოებით ერთ თვეს მოანდომებს. მადლობა ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კახა კალაძე მერის უფლებამოსილების განხორციელებას ოფიციალურად შეუდგა მან დღეს სამუშაო კაბინეტი ჩაიბარა. მერიაში კალაძეს უკვე ყოფილი მერი დავით ნარმანია დახვდა, თანამშრომლებს წარუდგინა და სამომავლოდ გამოწვევებთან გამკლავებაში წარმატებები უსურვა. ნარმანიამ ყოფილ თანაგუნდელებს მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ გარკვეული პერიოდი დაისვენებს, შემდეგ კი უკვე გუნდის ახალ შემოთავაზებებზე იფიქრებს. რაც შეეხება ახალ მერს, კახა კალაძის განცხადებით, მისთვის ახალი სტატუსი განსაკუთრებით საპასუხისმგებლოა თანაგუნდელების ნაწილს, ვიცე-მერს და მოადგილეებს ის დღეს სამსაათზე ასახელებს 11 სამსახურის ხელმძღვანელს კი უკვე 4 შაბათს წარადგენს. კალაძე ჯერჯერობით თავს იკავებს იმის დაკონკრეტებისგან, ვინ იქნება მის გუნდში და თბილისის მთავრობიდან შეინარჩუნებს თუ არა ვინმე თანამდებობას. კარგად მაგ გათვითცნობიერებული თუ რამხელა პასუხისმგებლობაა ეს ყველაფერი, თუ რამდენი არის გასაკეთებელი, რამდენია სამუშაო და შესაბამისად გუნდთან ერთად, ამ ადამიანებთან ერთად ჩვენ შევძლებთ იმ პრობლემების მოგვარებას, რომელიც დღეს ქალაქისთვის აქტუალურია. საკმაოდ დიდი გამოწვევები არის ქალაქში და აი გულწრფელად გეტყვით, რომ მართლა დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდება მომდევნო 4 წლის განმავლობაში. ეს 3 წელი და 3 თვე ძალიან დატვირთული იყო გამოწვევებით, ქალაქში არსებობდა უამრავი პრობლემა, რომელთა ნაწილიც ჩვენი აქტიური მუშაობით და ძალისხმევით დაძლეულია, თუმცა არის რამდენიმე უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომელიც დღემდე რჩება გამოწვევად, ეს არის ტრანსპორტთან დაკავშირებული ნაწილი, საცობები ქალაქში. ახალ მერს თავის პროგრამაში ეს ყველაფერი სათანადოდ აქვს წარმოდგენილი, ექნება შესაბამისი რესურსები და დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერს აკეთებს სათანადოდ ისე როგორც ჩვენს ქალაქს ჭირდება. ცესკო თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურის წინასწარ შედეგებს აქვეყნებს. ქუთაისში, ყაზბეგში, მარტვილში, ბორჯომსა და ხაშურში გამარჯვებულები ქართული ოცნების კანდიდატები არიან. გამონაკლისი ოზურგეთია. ქეთი ქაშაკაშვილი განაცხადებს თემას ახლა პირდაპირ ეთერში. ქეთი, როგორია წინასწარ შედეგები ამ დროისთვის? საარჩევნო უბნების 100% უკვე დათვლილია. წინასწარი საბოლოო შედეგებით ყველგან, სადაც არჩევნების მეორე ტური ჩატარდა, როგორც უკვე აღნიშნე, გაიმარჯვა ქართული ოცნების კანდიდატმა და გამონაკლისი არის ოზურგეთი, სადაც საკმაოდ საინტერესო ვითარება დამოუკიდებელმა კანდიდატმა კონსტანტინე შარაშენიძემ 79 ხმით აჯობა ქართული ოცნების კანდიდატს ბეგლარ სიორიძეს. რაც შეეხება ამორჩევლის აქტივობას, ამორჩევლის აქტივობა იყო 33.23% და მათგან ყველაზე მაღალი აქტივობა 56.65% დაფიქსირდა სწორედ ოზურგეთში. ქალაქ ქუთაისში წინასწარი მონაცემებით გამარჯვებული არის ნომერი 41 გიორგი ჭიღვარია, მის მიერ მიღებული პროცენტების რაოდენობა არის 87.55%. ყაზბეგში გამარჯვებული წინასწარი მონაცემებით არის ნომერი 41 ალექსანდრე ზაგაშვილი,
მიღებული ხმების ოდენობა პროცენტებში არის 68.65%. ხაშურში გამარჯვებული კანდიდატი არის ნომერი 41 წინასწარი მონაცემებით. მის მიერ მიღებული პროცენტების ოდენობა არის 61.31%. ბორჯომში წინასწარი მონაცემებით გამარჯვებული არის ნომერი 41 ლევან ლიპარტია. მან მიიღო ხმათა 55.22%. ოზურგეთში წინასწარი მონაცემებით გამარჯვებული არის დამოუკიდებელი კანდიდატი ნომერი 42 კონსტანტინე შარაჩენძე. მის მიერ მიღებული ხმების ოდენობა პროცენტულად არის 50.11%. მარტვილში გამარჯვებული წინასწარი მონაცემებით არის ნომერი 41 ალექსანდრე გრიგალავა. მან მიიღო ხმათა 93.4%. რაც შეეხება საჩივრებს, 35 საჩივარია ამ დროისთვის შესული საოლქო საარჩევნო კომისიებში, მათგან უმრავლესობა 14 საჩივარი შევიდა ოზურგეთის საოლქო საარჩევნო კომისიაში, როგორც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში განმარტავენ, ამ საჩივრების უმრავლესობა კომისიის წევრებისთვის დისციპლინური პასუხისმგებლობის დაკისრებას ითვალისწინებს და საჩივრების განსახილულად საოლქო საარჩევნო კომისიებს ორდღიანი ვადა აქვთ. მადლობთ ქეთი ქაშაკაშვილმა გააგვაცნო მეორე ტურის წინასწარი მონაცემები. ბორჯომში დათვლილია ყველა უბნის მონაცემები. ქართული ოცნების წარმომადგენელმა ლევან ლიპარტიამ ხმების 55.22%, პატრიოტთა ალიანსიდან ზაზა ჩაჩანიძემ კი 44.78% მიიღო. გიორგი მანჯავიძე ჩაგვერთვება ახლა მოამბის პირდაპირ ეთერში. გიორგი, გისმენთ. მარიამ, რაც ალბათ ყველაზე მთავარია ბორჯომში არჩევნებმა შვიდობიანად განსაკუთრებული ექსცესებისა და განსაკუთრებული დარღვევების გარეშე ჩაიარა. საკმაოდ საინტერესო მეორე ტური გამოდგა იმის გათვალისწინებით, რომ განსხვავებული შედეგები დაჯდა პირველ ტურთან შედარებით. მაგალითად, თუ პირველ ტურში ბორჯომის მერის არჩევნებში ამორჩეულთა აქტივობა იყო 48%, უკვე მეორე ტურში აქტივობა 53%-მდე გაიზარდა. ასევე კანდიდატებს შორის სხვაობა პირველ ტურში მხოლოდ 24 ხმა იყო, მეორე ტურში კი ეს ხმა 1429-მდე გაიზარდა. რაც შეეხება უშუალოდ შედეგებს, პატრიოტთა ალიანსის კანდიდატმა ზაზა ჩაჩანიძემ მიიღო 6176 ხმა, ხოლო ქართული ოცნების კანდიდატმა ლევან ლიპარტიამ მიიღო 7615 ხმა. ბორჯომის არჩევნო ოლქის მასშტაბით სულ მოვიდა 14035 ამორჩეველი პირველადი მონაცემებით, რაც ამორჩეულთა საერთო რაოდენობის 53%-ს წარმოადგენს. ამ მომენტისთვის საოლქო საარჩევნო კომისიაში დაფიქსირებულია სულ 12 განცხადება საჩივარი, თუმცა უნდა ითქვას ის, რომ განცხადება საჩივრები აბსოლუტურად ყველა ეხება კენჭისყრის დროს ხმის მიცემის პროცედურებს და არც ერთი განცხადება საჩივრი ეჭქვეშ არ არის დაყენებული არჩევნების შედეგების შეჯამების და შემაჯამებელი უქმების შედგენის პროცედურები. როგორც უკვე მოისმინეთ, მიღებული საჩივრები არჩევნების შედეგებზე გავლენას ვერ მოახდენს, ანუ ბორჯომის მერი ქართული ოცნების კანდიდატი ლევან ლიპარტია იქნება. საკმაოდ საინტერესოა ის, რომ ბორჯომის რაიონი ერთადერთია, სადაც მართლმა პარტიამ უმრავლესობა ვერ მოიპოვა. უმრავლესობას ბორჯომის საკრებულოში წარმოადგენენ პატრიოტთა ალიანსის წევრები, ისინი სულ 11 იქნებიან. მადლობთ გიორგი, ბორჯომიდან გიორგი მანჯავიძე გვერდებოდა. არჩევნები მიმდინარეობდა ძირითადად 7 და სამართლიან გარემოში, ასე შეაფასა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტური მესამე სექტორმა. სამართლიანი არჩევნები პროცესს ხმების პარალელური დათვლის მეთოდოლოგიით აკვირდებოდა, რამაც აჩვენა, რომ ხმის დათვლამ საარჩევნო უბნების 99.7%-ზე დარღვევების გარეშე ჩაიარა. არასამთავრობო ორგანიზაციის თქმით, გამონაკლისი იყო ოზურგეთის 59 საარჩევნო უბანი, სადაც მიხეილ ბენიძის თქმით, სავარაუდოდ ადგილი ჰქონდა უბანზე არეულობის მოწყობას და ამიზეზით შედეგების გაფათილებას, თუმცა მიუხედავად ამისა, დოკუმენტების მთლიანობა საფრთხე არ შექმნია და ამ მრჩეველმა საკუთარი ნება დააფიქსირა. ასევე სამართლიანი არჩევნების განმარტებით ხმის პარალელური დათვლის და ცესკო შედეგები ერთმანეთს ემთხვევა. ძირითადად იყო პროცედურული ხარვეზები, რამდენიმე შედარებით მნიშვნელოვანი დარღვევა, მაგრამ არ ქონია ამას მასშტაბური ხასიათი. ტენდენციის სახით გამოიკვეთა ის, რომ კონკრეტულად ოზურგეთის ოლქში იყო უფრო მეტი კონცენტრირება სამართალდამცავი უწყებებისა, მათ შორის უბნების მიმდებარე პერიმეტრზე, ასევე პარტიული კოორდინატორების კონცენტრირება, რაც შესაძლოა პოზიტიური არ ყოფილიყო.
იუსტიციის სამინისტროში უწყებათა შორისი კომისიის სხდომა გაიმართა, სადაც არჩევნებზე დაფიქსირებულ დარღვევებზე იმსჯელეს. შეხვედრის მონაწილეებმა ცესკოს პოზიციაც მოისმინეს იმ პროცედურულ დარღვევებზე, რომელთა უმრავლესობა უკვე აღმოფხრილია. შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს, რომ არჩევნების დღეს დაფიქსირებულ გარკვეულ ინციდენტებზე გამოძიება მიმდინარეობს. შეხვედრამ ოპოზიციის გარეშე ჩაიარა. უკვე მეხუთე სხდომაა, რაც ოპოზიციური ძალები უწყებათა შორისი კომისიის მუშაობას ბოიკოტს უცხადებენ. განსაკუთრებით დეტალურად იქნა განხილული ოზურგეთის დამოუკიდებელი კანდიდატის შარა შეინძის მხარდამჭერის როყვასთან დაკავშირებით განხორციელებული ზეწოლის ფაქტებს. აქ კომისიის ინფორმაციით არსებობდა ზეწოლა მეორე მხარესაც და კომისიის თავმჯდომარე მოუწოდა საგამოძიებო ორგანოებს გამოიძიონ ეს ფაქტი. თითქოს გიორგი როყვას ვითომ და გაუჩინარება დაკავშირებული იყო ქართული ოცნების კანდიდატთან და თითქოს ეს ჩვენი კანდიდატი იყო ჩართული ამ საქმეში, რაც არ დადასტურდა. ეს იყო მიზანმიმართული დისკრედიტაცია ჩვენი კანდიდატის წინააღმდეგ, ცრუ ინფორმაციის ტირაჟირება. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია მე-15 საათზე დაგიბრუნდებით, მანამდე კი დღის ახალ ამბებს თქვენ ჩვენს ვებგვერდზე 1TV-ზე გაიცნობით. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა სპორტის დაფა და დავით ბანანაშვილი დღის სპორტულ სიახლეებს გაგაცნო.